ეს ჩვენ ვართ, იგივე თუკი. ჩვენი მიზანია გავახაროთ ადამიანები და მივცეთ ის მცირედი საჩუქარი, რაც ვენდისმა შემოგვთავაზა. ამისთვის ჩვენ რამდენიმე ათასი ლარის გუგას ბურგერი შევუკვეთეთ. მოგესალმებით მეგობრებო, ალბათ ეს ადგილი იცანით. ეს არ არის ბათუმი, ჩვენ დღეს გადავწყვიტეთ რომ ჩამოსულიყავით თბილისში. არ იცით, ვენდის აქვს გათამაშება 20 იანვარამდე, ვინც უფრო მეტ გუგას კომბო მენიუს შეიძენს, მას გადაიცემა საბრძოლო თანხა 10,000 ლარი და დღეს ჩვენ თბილისში ვაპირებთ, რომ 3100 ლარამდე ბიუჯეტის ბურგერები შევიძინოთ და დავუნაწილოთ ხალხს. როგორც წინა ვიდეოში ვთქვით, ეს თანხა გვჭირდება იმისთვის, რომ ჩვენ ტაილანდიდან უნდა ჩამოვიდეთ ველოსიპედებით საქართველომდე, მეგობრებო, ეს წარმოუდგენელი რამეა. წარმოუდგენელი არის, იმიტომ რომ ტაილანდიდან საქართველომდე დაახლოებით 8000 კილომეტრია, რაც დედამიწის 19%-ს შეადგენს. მოკლედ, ვინც ჯერ კიდევ ვერ ხვდება აქ რა ხდება, ეს არის YouTube კონტენტი, რომელსაც ვაპირებთ რომ დავდოთ. იმედია ეს ყველაფერი ისე განვითარდება, როგორც გვინდა. ვიდეოებს თუ ჩაუჯდებით, გვპირდებით რომ არავინ არ ინანებთ და იქნება საუკეთესო. მოკლედ, ამ მინივენით ვაპირებთ ბურგერების დარიგებას, ამ მინივენში ვაპირებთ 3000-ზე პლუს ლარის ბურგერების ჩატევას და წვენების ხალხო. ვნახოთ რა როგორ იქნება, ეს არის სიგიჟე. შევუკვეთავს ბურგერებს, შევუკვეთოთ აპლიკაციიდანაც და გათამაშებაში ასე ვთქვათ მონაწილეობა მივიღოთ. ჯერ 2000 ლარის უკვეთავს, იმიტომ რომ 99-ია მაქსიმალური შეკვეთა. მეორე შეკვეთაც უნდა გადავარტყათ. აბა ეგრე როგორ? აი ეს მეორე შეკვეთაც ის გადაგვშენი რომ მანქანებში ჩავჯდეთ და წავიდეთ. მოკლედ მეგობრებო, ეხა უჩა არის წინ და ჩვენ მივდივართ ვენდისში. 10 წუთის გზა დარჩა. მივალთ და ნუ რა თქმა უნდა გავაგრძელებთ მოკლედ ვიდეოის ჩაწერას. გამარჯობა. გამარჯობა, მადლობა რომ ვენდი აირჩიეთ. რაც მეირჩიეთ? გამარჯობა, 150 გუგას ბურგერის კომბო მენიუ გვაქვს შეკვეთილი. 150 გუგას ბურგერი, ხო? კი ბატონო. როგორ ხართ? კარგად, შენ როგორ ხარ? მე ძალიან მაინტერესებს რას აპირებთ ამ 150 გუგას ბურგერით. ხალხს უნდა დაურიგოთ რა, პირველ რიგში ბავშვთა თავშესაფარში უნდა მივიტანოთ. არაჩვეულებრივი ხალხი ხართ ბიჭებო, პირველ რიგში წარმატებებს გისურვებთ. თუ გინდათ, ვაფშე ცოტა ხანი კამერა დამიტოვეთ და იმასაც გაჩვენებთ რა მზადდება ყველაფერი. გამარჯობა მეგობრებო. ყველგან გუგას ბურგერები. ყველგან გუგას ბურგერებია, ხო? კაროჩე, ტრუპი მეიტანეთ შევდებთ, თავი კობოიანად მივიტანთ გასვენებას გავა. ფილმს ახმოვანებს აჭარა ნეტკომი. გახმოვანებულია აჭარა ნეტკომის მიერ. ნუ. რაღაცამ გამომყევით მეც რები ხდება რო? ბავშვის სახლში მოვედით. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ასეთი საჩუქრისთვის. მადლობა! გაიხარეთ, კარგად აბა. ო ისაც ასე ვთქვათ, საჩუქრის გადაცემა ენდომება ამ ძალიან კარგი ბავშვებისთვის. ეს მდებარეობს სერგი ჭილეიას მეოთხე ნომერში, ბავშვთა დღის ცენტრი. მე მეგობრე. რადგან ბავშვები უკვე გავახარეთ, ამაზე არ შევჩერდით და დავწყვიტეთ სხვა ლოკაციაზე გადავსულიყავით და გაგვეხარებინა სხვა ადამიანები. მეგობრებო, ეხლა ჩვენ მივდივართ, ხალხს უნდა დაურიგოთ ბურგერები. სხვა ადამიანებში კი იგულისხმება მოხუცები, ახალგაზრდები, ტაქსისტები და კურიერები. ისინი ვისაც მართლა სჭირდებათ ერთი პატარა ქმედებით მთელი დღის შეცვლა და გაბედნიერება. გემრიელად შეგერგოთ, გაიხარეთ. კარგი იყო, კარგი. მობრძანდით ხალბატონო, მობრძანდით. 5 7. ძალიან კაი, მეც. დავამართით ესეც. გაიხარეთ. დავამართვით. გაიხარეთ, ნახვანდის. გამოგვართვით. უფასო ძმაო. უფასო. შეიძლება ორი ჭამო, შეიძლება ერთი სხვა სხვისი, რა ვიცი, როგორც შენ გაგიხარდება. მშვიდობიანი ღამე ძმაო, გაი ჩავჯდებით მანქანაში, მინივენში და ვიცით რომ ხალხს საცობებში ასე ვთქვათ, გადავაწოდოთ ო, ყველაზე ეს სამნი არიან და ორ-ორია შეგ. კიდევ ვისთან? არ გნებავთ. არ გნებავთ? Yes. აქ არის ორი ბურგერი, ორი ფრი. წვენსაც მოგიტანთ. კარგ საქმეს ვაკეთებენ ეს ბიჭები რა. გამოიწერეთ არხი, არ დაგავიწყდეთ. არხის გამოწერა არის გააქტიურება. რაღაცა ეს არის. ხო არ ერთი არიან, კი, არიან. გამარჯობა, ბურგერი ხო არ გესიამოვნებოდათ? მე ერთვეთ. ბებო, მე ერთვეთ, როგორ არა. დაიკავეთ. ორი ორი არის აქ, ნახეთ. ამაზე ყველა. მადლობა. გაიხარეთ, შეგერგოთ მრავალს შეგერგოთ მრავალს დაიწარეთ. მოდი იმაუსას მივცეთ. აი, ვიდეოდ მივიღეთ. ბურგერი. არ ეს სიამოვნება. ჩვენც მოგვეცი, მოგვეცი. არ არის პრობლემა. ორნი ხართ? ორნია. მადლობა დიდი, გაიხარეთ, გაიხარეთ. მრავალს დაისწარეთ. მრავალს დაისწარეთ. წამოდი უჩა. დეიდა გამარჯობათ. მადლობა მრავალს დაისწარეთ შეგერგოთ. ძალიან დიდი მადლობა. მეგობრებო. მეგობრებო. ესეთი სიტუაციაა ჩვენს დიდუბეში რა. აგერ უჩა გვამარაგებს ბურგერებით. ხაზს ანაყრებს და უშუალოდ სოფლებში რა. ესეთი პუნქტია. აჰა, მიღეთ. ვაიმე. ჩემოგევლე. კოლას ხო არ გინდა, მაგრამ სად ჩაიგდე? გაიხარე. გაიხარე. უფროსო. გემრიელად მიირთვით. კოლა, კოლა. აუ, ვეღარ მივეძღვა, წითელია. ჩვენ შევჯამოთ. აი რა მოვგახე რა. აგერე. დაუსიგნალე, დაუსიგნალე, დაუსიგნალე. საჩუქრად ვარიგებ. მოდი წვენიც მეცი. მადლობა გაიხარე. შეგერგოთ რავაზ დაესწარი, შეგერგო. გაიხარე. გაიხარე. ხალხში ვარიგებთ რა, პროსტო განწყობის გვარში. ხო? მაგ რამდენია ნახე ბურგერი? ორი ხო, ორი უნდა იყოს ეს. აი, შეგერგოთ. აი ესე უნდა გავაბედნიერო ხალხი ძო. არა, ძალიან კარგი. ახალგაზრდა ჩამოყალიბდა. თან შეყვარებულები იყვნენ ეტყობოდათ ძმა. გაიმარჯვება, ბურგერებს ვარიგებთ, ბოდიში გაწუხეთ. რად მოდიოდი ვერ გამო. კოლა, კოლა. მადლობა. აი. გაიხარე, მადლობა დედა. რავაზ დაესწარით. აუ დავიქცია. მოკლედ მეგობრებო, ეს იყო ჩვენი დღევანდელი ვიდეო. გავახარეთ ძალიან ბევრი ადამიანი და იმედია მოვიგოთ 10000 ლარს და გავაკეთებთ იმას, რაც მისაღ გვაქვს ჩვენ. და ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ მოვიგებთ 10000 ლარს და შემდეგი ვიდეო უკვე ჩაიწერება ტაილანდში.